თუ ვიდეოში რამე ვერ გაიგეთ, ან თუნდაც რამე კითხვა გაქვთ თამაშების შექმნასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ შემოვიძახოთ Discord-ის სერვერზე. მრავალი ადამიანია და თუნდაც თუ რამე თამაშს აკეთებთ, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ და მიიღებთ რჩევებს. მეგობრებო, დამეხმარეთ, რომ არხი განმავითარო, мотивაციაც მომეცეს და გამიზიარეთ ვიდეოები სხვადასხვა Facebook-ის ჯგუფში, TikTok-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე, სადაც შეძლებთ. და Discord-ზე შეგიძლიათ მე მომწეროთ და თქვენი სახელი გამოჩნდება შემდეგ ვიდეოს აი ამ გრაფაში. კარგი ბატონო, ახლა წავედით და სხვანაირი სახის ფუნქციები ნახოთ როგორია, რა არის და რა წარმოადგენს. მაგრამ ერთი ძალიან ისეთი რაღაც უნდა გირჩიოთ რა. არ ქნათ ეგ რა. აი მარტო მიყუროთ და არ გააკეთოთ, არ გაიმეოროთ ყველაფერი. ძალიან ცუდ რაღაცას გამოიწვევს ეგ. ახლა წარმოგიდგენთ უყურებთ ამ კურსს და ცვლადი რაღაც გაიგეთ ცვლადზე. მერე print ფუნქციაზე გაიგეთ რაღაცა, კიდე თვითონ ფუნქციაზე გაიგეთ რაღაცა, კომენტარზე გაიგეთ რაღაცა. აგერევეთ ყველაფერი თუ ასეთ რაღაცას იზამთ, რომ წახვალთ და კურსს უყურებთ ბოლომდე და მერე ეჩალიჩებით რაღაც. არა. არ ვარ გაიგა. თქვენთვის გეუბნებით რა. გამოცდილი მაქვს ეგა და ასე რომ გეუბნებით. აი ხა ეს ვიდეოა ხო რაღაცას ვიტყვი ხო ამ ვიდეოში. წადით და თქვენი ვერსიები მონახეთ რა. კაი, რაღაცა მიგითხარი ხოლმე. იფიქრეთ, მოდი, კაი, ეს შეიძლება, ესეც ხო შეიძლება, ეს რაღაცა სხვადასხვა ექსპერიმენტი ატარეთ და ბევრად უფრო მეტ რაღაცას იზამთ. მოკლედ, ამის თქმა მინდოდა, რომ პრაქტიკა აუცილებელია, თეორია მხოლოდ არაფერში არ გიშველთ რა. რომ მიყურებთ, არ არის საკმარისი. კაი ბატონო. მოდი ახლა დავაგვირდეთ ეს რაღაცას. სინუსი 30 გრადუსი. ახლა აქ რა ხდება? აი ამისი თქვათ სინუსის უკან რა ხდება? ასე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ. სინუსი როგორც აღნიშნეთ, რა თქმა უნდა, რაღაცას იღებს და რაღაცას აბრუნებს, ხო? შესაბამისად, რაღაცას რო აბრუნებს, რას აბრუნებს? წერთ აგერ floats. void-ის მაგერად დაწერთ floats. და არ ქათ ამას sin. ცვლადზე ხომ მოგახსენეთ, რომ camel case უნდა იყოს, ხო? მაგრამ აქ camel case არა, არ ვარგა. დიდი ასოც უნდა დაიწყოს პირველი ასოც რა. ახლა ახალი სიტყვები, აი ხა მაგალითად თქვათ take damage. არამე ფუნქცია რო გქონდეს. პირველი ასო არ შეიძლება რომ თქვათ ასე იყოს რა. ეს Java-ში ასე არის, მაგრამ C#-ზე გეუბნებით რომ თუ ფუნქციას და კლასსაც ანალოგიურად პირველი ასოც დიდი უნდა იყოს რა და ყოველი ახალი სიტყვა რაც წამოვა უნდა იყოს დიდი ასოთი. კაი ბატონო, take damage არაფერი შუაში არ არის, უბრალოდ გითხარით სინუსი და ახლა მოდი ნახოთ რა ხდება. რა თქმა უნდა რაღაცა შიგნით უნდა შემოვიდეს, რა სახის ინფორმაცია უნდა შემოვიდეს, ხო? აი რაღაც რიცხვი უნდა შემოვიდეს. ეს გრადუსი შეიძლება იყოს როგორც წილადადაც შეიძლება წარმოვიდგინოთ, ხო, რაღაცა 3.5 გრადუსი ან რაღაცა რა. მაგრამ მოდი ახლა მარტივად დავრჩით და ინტეჯერი დავწეროთ აგერ. შესაბამისად ეს იქნება იმ გრადუსი დავარქვათ. ამ ადგილას იწერება პარამეტრები. შესაბამისად პარამეტრი არის ამ შემთხვევაში გრადუსი. ცვლადებითაა რა იდეაში. მაგრამ ნახე ახლა რა ხდება. როგორ გამოიყენება. ახლა წარმოვიდგინეთ თქვათ sin ფუნქცია რო გამოიძახეთ. ახლა უკვე ნახე რა ხდება. აგერ გეუბნება რომ გრადუსი მინდა ინტეჯერი ტიპისა. შესაბამისად აგერ შემიძლია უკვე 5-იანი ჩაუწერო. ახლა რას იზამს? ეს 5-იანი წავა და შესაბამისად გრადუსს აქ სადაც არ გამოვიყენებ. ყველას გამოიყენეს იმ ნიშნულობას რაც შემოვიდა აქედან. ახლა ფუნქცია რატო არის მაგარი? იმიტომ არის მაგარი, რომ ყოველთვის შეგიძლია გამოიძახო ასეთი რაღაცა პროსტ აცვლი ამას რა რიცხვებს რაც შეთ. ახლა ნიშნავი განსხვავება მინდა გითხრათ არგუმენტსა და პარამეტრს შორის. აი ახლა 5-იანი არის თვითონ არგუმენტი, მაგრამ პარამეტრი არის ამ შემთხვევაში ესა. აი თვითონ ეს ცვლადის სახე რასაც აქ არის პარამეტრი აქ რაც არის აღწერაში. და რაც შემოდის მაგი არის არგუმენტი. ესე იგი sinus ფუნქცია არგუმენტად იღებს 5-ს. ანუ გრადუსის პარამეტრი რა იდრესი ძალიან ის ჩამოაყალიბე, მაგრამ იმედია მეხუთით, მაგრამ ეს არის პარამეტრი, ეს არის არგუმენტი. აი ბატონო. ახლა ამაში არაფერი დიდ ლოგიკას არ ჩავდებ. უბრალოდ მინდა გითხრათ ეგეთ რაღაც. თქვათ ამაში რაღაც დიდი ლოგიკა მიდეს, რომ მართლა გამოვთვალო ეს ჩემი სინუსი. ახლა რა შემიძლია გავაკეთო ახლა. ნახე, სინუს 30 უნდა ეს დავწერ. მინდა რომ 30 თქვათ რაღაც მაგარი ლოგიკაა, ხო? და წავიდეს და დამირონოს ამა
ნიშნულობა. ამ შემთხვევაში 0.5. აქ არის მაგარი ლოგიკა. აქ არის ლოგიკა. და აგერ ამ ლოგიკის მერე წერა ასეთ რაღაცას. Return 0.5f. 0.5f რა იდეაში. აგერ float result რაც შეიძლება იყოს თქვათ 0f და რაც შეიძლება დააბრუნოს, ხო? აი წავიდა, მიხვდა რომ აი ეს გრადუსი 30 შემოვიდა. შესაბამისად ეს ჩემი result-ი უნდა შეიცვალოს და აგერ result-ი შეიძლება 0.5f-ით და დავაბრუნებ ყოველთვის results, ხო? ოღონდ ეს ლოგიკას რა თქმა უნდა არ დავწე. და სხვა მაგალითსაც განახებთ, ახლა უბრალოდ რაღაცას ჩვენება მინდა რა. თუ არ გაიგეთ არ ავშეს. შესაბამისად return-თან როდესაც მოვა, წდება ფუნქცია. რას გულისხმობს ხომ? ახლა აქ რაც არ უნდა დაწეროს, აზრი არ აქვს. ახლა print რაღაც რო დავწერო, ჩამიმოქებს. და მეტყვის რომ აი ეგეთ ცოტა ჩამოქა და იმას აკნა. გავსვა. return-ის მერე არაფერი არ ხდება. აი განახებთ მაგასაც არ არის პრობლემა ცოტა ხანში. მაგრამ ჯერ ასეთ რაღაც უნდა განახო. sinus 30 რო ხდება 30 წავიდა, როგორ ამბობდით, რომ აი ახლა სადაც გამოიყენებთ თქო sinus 30, იგივე არის 0.5, ხო? შესაბამისად, sinus 30 სადაც გამოიყენე, აქ წარმოდიეთ რომ წერია 0.5. აი ახლა რაც გულისხმობს ამას. ნახეთ, ბეჭდავში, აგერ რო გავაკეთოთ რაღაც. int think to print. აცი. ახლა რა თქმა უნდა errors მეუბნება, იმიტომ რომ floats აბრუნებს და integer-ი მიწერია. შესაბამისად აგერ float-ი დავწეროთ. think to print და აი ეგ ამაში ჩავწერთ ეს რაღაც. რაც გულისხმობს, sinus 30 წავიდა, რაღაც ლოგიკა გამოთვალა და 0.5 მიიღო, ხო, ვითო. ახლა წავიდეთ, როდესაც გავუშვებთ რას იზამს, რა თქმა უნდა დამბიჭავს აქ 0.5-ს. რატომ? იმიტომ რომ დააბრუნა მაგარ ეგ მნიშვნელობა და მაგით. ახლა ნახე. აქ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სათითაო ხაზი გაიარა, ამან ეს გააკეთა, მე ეს გააკეთა, მე ესა და მე ბოლოს რაც მიიღო, მაგას დამიბეროს 0.5-ს და დავიწყავს. ასევე აი ეს ჩამეწერა პედავერ აქ არაფერი პრობლემა არ იქნებოდა. ამის გააზრება მინდა რომ როდესაც returns იყენებთ, აი ამას რო აკეთებთ, თავისუფლად აბრუნებს მნიშვნელობას და შიგნით რაც არის, მაგი არის აი ასე. აი ბატონო, sinus 30. მოდი ახლა თქვათ მაქვს ეს ფუნქცია void რაღაცა. და ამაში მინდა რაღაც ასე რაღაც გავაკეთო. აბა აქ ახლა რაღაცა რო ჩავწერო, რა მოხდება? მიბრუნებს ეს რამე ეს. საინტერესო. რაღაცა. Cannot convert from void to object. მოკლედ რო გითხრათ, ასე რაღაცას ვერ დაბეჭდოთ. იმიტომ რომ რაღაცა არაფერს არ აბრუნებს, ხო? შესაბამისად პრობლემა აქვს. რაღაცა უნდა არსებობდეს, რომ ამან დამიბრუნოს. თვითონ ეს რაღაცას კი არ წარმოადგენს მართლა. აქ მთელი მნიშვნელობა აქვს იმას, რაც დაბრუნება აგერ float-ში რა. აი ეს return-ი რასაც იზამს. შესაბამისად, ახლა წავიდეთ და კიდე ერთი მაგალითი გავაკეთოთ, უკვე sinus მაგალითი ზოგადად რომ მივხვდარიყო ცოტა რა შესაქმე მაგისთვის მინდა. ახლა უკვე მაგალითს რო გავაკეთებ, წესით მეხვდებით, რაც არის ფუნქციაში, როგორ გამოიყენოთ ეს პარამეტრი. წარმოგიდგენთ, მინდა ფუნქცია, რომელიც უბრალოდ გამიორმა, ვთქვათ, 5-ზე გამრავლოს რაღაც ეწ. int 5-ზე ვამრავლებ. და int რაღაც x-ი შემოდიოდეს რა. და ვაკეთებ ასეთ რაღაცას. return x-ი გამრავლებული 5-ზე. აი ესე. 5-ზე ვამრავლებ. ახლა ნახე რა ხდება. ბეჭდავით დავიკიდოთ. უბრალოდ ასეთ რაღაც გავაკეთოთ, ნახე. 5-ზე ვამრავლებ. 23. ახლა ნახე რა ხდება. 23 წამოაგერ. 23 და 23-ჯერ 5. წავა და აგერ დამიბრუნა სამნიშნულობას. წავიდეთ აბა ერთი ნახოთ რა ისამს. არ ვიცი გაგიკვირდა თუ არა, მაგრამ წესით არ უნდა გაგაკვირდებოდათ, იმიტომ რომ მართალია ამან დააბრუნა ეს მნიშვნელობა, მაგრამ ამას არ ბეჭდავთ რა. შესაბამისად, წენა როგორაც ვქენი, sinus-ის შემთხვევაში აღარ გამიმეორებ, აი ეს რაღაცას ვზამ 5-ზე ვამრავლებ 23. 23 წავიდა 5-ზე გამრავლოს აგერ, ეს ლოგიკა ჩაუწერე და ბატონო 115 დამიწერა. ახლა ფუნქცია რატო არის მაგარი და მილიონჯერ არ მიწერს ამის x-ჯერ 5-ის დაწერა. 5-ზე ვამრავლებ, ხო? ვიცი რომ შენ 5-ზე ამრავლებ, დავწერ 5-ზე ვამრავლებ და ბატონო. ახლა რაღაც რიცხვები ჩავუშვი და როდესაც გავუშვი, აი ეს მარტივად ერთი რაღაცა შეცვლით, არგუმენტი შევცვალე და ნახეთ. ჰოპ. გამრავლე 5-ზე. მოდი ძალიან მაგარი რაღაცაა ეს თქვენი ფუნქცია და უნდა გამოიყენოთ, ხო? მაგრამ ერთ მაგარ რაღაცას გეტყვით. ფუნქციას და ზოგადად კლასსაც რა, ყოველთვის
რასაც დაარქმევთ, ხოლოდ მაგას უნდა აკეთებდეს რა. ახლა 5-ზე ვამრავლებ ქვია ფუნქციას, ხო? აქ არ იქნებოდა სწორი, რომ შიგნით დამეწერა, თქვათ print რაღაცა, ხო? ანუ გამოდის, რომ ეს 5-ზე სამრავლებს და კიდე სხვა რაღაცასაც აკეთებს. ეს რაღაც არ გააკეთეთ, იმიტომ რომ აგირებთ რა მე სიტუაციას. ასე რომ იყოს ასე. 5-ზე ვამრავლოთ, კაი. მოდი ახლა წავიდეთ და მეორე ფუნქცია შევქმნათ. რომელიც იქნება დაბრუნებს. რას დაბრუნებს და იქნება int. და ერთმანეთზე ვამრავლებ. და შემოვიდეს ორი int x და int y. ასევე ცვლადებზე ერთ ვეწერ რაღაცას გეტყვით, რომ თქვათ int გაუდრის 23 და int გაუდრის რაღაცა არ შეგიძლიათ. ორჯერ არ შეიძლება ცვლადი გამოაცხადა, ხო? პრობლემას გეტყვის. ერთხელ გამოაცხადა და მოაჩა. ახლა არ ვიცი თქვენ გაგიჩნდათ თუ არა კითხვა. int x აქ რო არის და აქაც int x არის, რატომ შეიძლება ამას გაკეთება? აქაც შემიძლია რომ int x გამოაცხადე, ხო? არ არის პრობლემა. ეს იმიტომ რომ წინაზე scope-ზე რაც ვილაპარაკეთ, იგივე ხდება. აი ამ scope-ში არის მხოლოდ ეს x-ი, ამას რასაც გამოიყენებ და ამასთან არაფერი კავშირი არ აქვს რა. მაგის scope-ის ამბავი არ იქ. ერთმანეთზე ვამრავლებ, რას იზამს? return x ჯერ y. ძალიან მარტივი. რა მოხდა? x და y შემოდის არგუმენტად იქნებიან ინტეჯერები და ვაბრუნებ რას? ინტეჯერს, რა თქმა უნდა, ინტეჯერების ნამრავლი იქნება ინტეჯერი, ხო? შესაბამისად, 5-ზე ვამრავლებ კი არა, აგერ უკვე გამოიყენებ, თქვათ ერთმანეთზე ვამრავლებ და უკვე ამას ერორს მიგებს, იმიტომ რომ ორი პარამეტრი აქვს. შესაბამისად 23 და 5. 23 და 356. ახლა ერთმანეთზე ვამრავლებ 23-ის მინუს და 5-ის. 23 წამოვა აგერ x-ის ადგილას, აქ ჩამიჯდება, 5 წამოვა აგერ y-ის ადგილას, აქ ჩამიჯდება და აბა წავედით და ვნახოთ რა. და როგორც ხედავთ 115 და 790 თუ რაღაც რიცხვი ყოფილა. მაგრამ დამიჯდესთვისაც ეს იყო იმედია მიხვდით რა არის ფუნქცია და რაში გჭირდება. აი ხა ხო, მარტო მაგალითს გეტყვით ბოლოსკენ, რომ ახლა აქ რო დაწერა print. აჰა. არაფერს არ იცავს, იცი რატო? აქ როდეს ეს მოვა წყდება ფუნქცია. აი რას გვიცხო? აი ეგერ მოვიდა ხო? კომპიუტერი ხას კითხულობს ხო, რამდენჯერ თქვა. წავა ამას გამოთვლის. აი ეგერ და return-ი რაც იქნება ამ return-ში რაც მიწერე, ამას წავა და აგერ ჩამიწერ, ხო? აქ როდესაც ჩამიწერა, ამ ფუნქციამ მუშაობა დაასრულა, ამ თქვით რაც წერია, რამდენი მილიარდი რაღაცა რომ გეწერას. return-ი დაინახა, წყდება აქ მნიშვნელობა, მუშაობა. შესაბამისად, ახლა რო წავიდე, არაფერს არ დამიჭრავს, მაგის თქვით რაც წერია რა. იმიტომ რომ აქ როდესაც მოვა return-ი, აი ეგერ ჩამიწერე 3-ის ნამრავს რა. ნამრავლი ჩამიწერა აქ რაღაც, ნამრავლი რიცხვი ჩამიწერა და მე შესაბამისად აი ეს გადაიცემა კიდე print-ს. და print-ი ახლა ჩვეულებრივად void ტიპის ფუნქცია, აი ესეთი რაღაც არის ჩვენი print-ი. void print-ი. print წარმოადგენდა და რაღაცა გადმოიცემა, რაღაც ტიპის. აი object ტიპის გადმოიცემა რა. object ტიპზე არ გვინდა საუბარი, იმიტომ რომ ძალიან დიდი თემაა. და შეიძლება ამ კურსში არც შეგგვეხოს რა. და წარმოიდგინე რაღაცა გადაიცემა და ასეთ რაღაცაა რა. აი, მარტოდ რო თქვა print, ახლა მე დიდი ასეთი მაქვს, ხო? print რაღაცას რო დაბეჭდა, ხო? ალბათ. მაგრამ ეს ჩვენი print-იც გამოდის რაღაც ბრძანება კი არა, ვიღაცის რაღაც, ახლა მაშინ რაღაც ლოგიკა ეწერება, ხო? მართლა წავიდეს და ამ ლოგიკა აი გამოვიტანს, ხო? მაგრამ ეს არის თქვენი ფუნქციები, იმედი გასაგებად ახსენე.